იცი, ხანდახან ყველაზე დიდი საიდუმლოები სულ უბრალო ნივთებში იმალება. აი, ჭარხალი აიღე. საუზმემდე ის ორგანიზმში აზოტის ოქსიდად იქცევა და შენი არტერიები ამას პირველი ამჩნევს. დღეში ერთი ჭიქა 15 დღის განმავლობაში და ეს მიწაში ნაზარდი ძირხრენა სხეულისთვის ერთგვარ გზავნილად იქცევა. ჯერ კიდევ პირველ დღეს ერთ-ერთი კვლევისას წითელმა სასმელმა აორტის წნევა სულ რაღაც 30 წუთში 5 პუნქტით დასწია. 7 დღეს კი კუნთებს იგივე სამუშაოსთვის ნაკლები ჟანგბადი ჭირდება. ექსეტერელი ველოსიპედისტები გაცილებით დიდ ხანს ძლევდნენ, სანამ ფეხები საბოლოოდ უმტყუნებდათ. მაგრამ მთელი საიდუმლო პირის ღრუშია. თუ იმ ბაქტერიებს, რომლებსაც ნიტრატები უყვარს, ანტიბაქტერიული სავლებით დახოცავ, ეს ჯადოსნური ჯაჭვი წყდება და ეფექტიც იკარგება. ერთი საშუალო ზომის გამომწვარი ნაყოფი ან პატარა ჭიქა წვენი. დაღეჭე, გადაყლაპე და დაელოდე. ოღონდ ანტისეპტიკურ სავლებს ნუ გამოიყენებ. ის მკვეთრი ლაქა საჭრელ დაფაზე შენი სისხლის მიმოქცევის გამოხვიძებაა.